საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 1 ივნისს წმინდა მოციქულთა სწორი ქალწულის ქართველთა განმანათლებლის წმინდა ნინოს საქართველოში შემოგზანების დღეს აღნიშნავს. სადღესასწაულო წირვა ქვეყანაში მოქმედ ყველა მართლმადიდებლურ ეკლესიაში აღევლინა. დილიდანვე განსაკუთრებული სიხარული იყო მთაწმინდის წმინდა ნინოს სახელობის ტაძარში. ეკლესიის წინამძღვარმა დეკანოსმა მიქაელ ბუკიამ შეკრებილი მრევლი დალოცა და მათ დღევანდელი დღე მიულოცა. მოციქულთა შემოსვლის მერე, როდესაც ანდრია პირველწოდებულმა და სვიმონ კანანელმა იქადაგეს საქართველოში ქრისტეს სარწმუნოება, ჩვენ ვიცით, რომ ისევ გაგრძელდა წარმართული ცხოვრება და დედა ღვთისმშობელმა არ დატოვა თავისი წილხტომილი საქართველო და სწორედაც რომ მეოთხე საუკუნეში მას დედამ, თვითონ თავად დედამ, დედა გამოუგზავნა შემცედ და მფარველად და სრულიად პატარა გოგონამ, წმინდა ნინომ, რომელმაც სწორედაც რომ დღევანდელ დღეს გადმოკვეთა ჩვენი ქვეყნის საზღვარი და ფარავნის ტბიდან შემოვიდა საქართველოში, მოაქცია მთელი ერი. მე მინდა შევთხოვო მას მეოხება, შემწეობა, მფარველობა და ვთხოვო, რომ დღესაც თავისი ოაზის ჯურით ვიწინამძღვროს და გაამთლიანოს და გაერთიანოს სრულიად საქართველო. ყველა მართლმადიდებელს ვულოცავ ამ დიდ დღესასწაულს, წმინდა ნინოს შემოგზანების დღეს, ასევე ვულოცავ ყველა ნინოს მათის დღეობას. მერწმა შევკრას ერთსულოვნად ყველა გაგუძლიერდეთ და ყოველთვის ვიქნებით გამარჯვებულები. სრულიად საქართველოს ვულოცავ ამ ღირსშესანიშნავ დღეს, ნინოვას, წმინდა ნინოს შემოსვლის დღეს და სრულიად საქართველოს ვუსურვებ გამთლიანებას, გაერთიანებას, ერთატყოფნას, ყველა ნინოს მიულოცავ ამ დღესასწაულს და შეგეციოთ წმინდა ნინოს მადლი ფარავდეს სრულიად საქართველოს. კაპადოკიელი ქალწული საქართველოში 323 წელს შემოგზანდა და ქვეყნის მაშინდელ დედაქალაქ მცხეთაში დასახლდა. სწორედ აქ აღასრულა მან უამრავი სასწაული და ჭეშმარიტ სარწმუნოებას, ჯერ დედოფალი ნანა, შემდეგ კი მეფე მირიანი აზიარა. წმინდა ნინოს ღვთისმშობელი გამოეცხადა, მას ვაზის ჯვარი გადასცა და უთხრა: მიიღე ჯვარი ესე ფარად და მფარველად ხილულთა და უხილავთა მტერთაზე და გამოხვიძებულ ნინოს მართლაც ჯვარი ეჭირა ხელში. მან სიწმინდე სიხარულის ცრემლებით დაალტო და საკუთარი თმებით შეკრა. ამჟამად წმინდა ნინოს ჯვარი სიონის საპატრიარქო ტაძარშია დაბრძანებული. საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ქართველთა განმანათლებელსა და მოციქულთა სწორ წმინდა ნინოს წელიწადში ორჯერ იხსენიებს. 1 ივნისს წმინდანის საქართველოში შემოგზანების დღეს და 27 იანვარს წმინდა ნინოს გარდაცვალებისა და უფალთან მიახლების დღეს. აწყურის ციხისა და აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრის ტერიტორიაზე მასშტაბური სამუშაოები მიმდინარეობს. ადგილზე არსებულ ვითარებას კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ნიკოლოს ანთიძე გაეცნენ. უწყების წარმომადგენლებმა ტაძრის სარეაბილიტაციო ინფრასტრუქტურული სამუშაოები და მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული არქეოლოგიური გათხრები დაათვალიერეს. ადგილზე იმყოფებოდა ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტი თეოდორე. ასტანდარტ თავისი არქიტექტურული ღირებულება, თავისი ისტორიული მნიშვნელობით ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი ძეგლი არის და მე ძალიან მიხარია, რომ ამ სარეაბილიტაციო მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოების შემდეგ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ერთ-ერთი გამოჩენილი და უმნიშვნელოვანესი ძეგლი სრულიად დაგენილი. 2016-ში ფონდი ქართულს დაფინანსებით დაიწყო სრული რეაბილიტაცია. წლევანდელი წელი ითვალისწინებს როგორც ინტერიერში არქეოლოგიური გათხრების გაგრძელებას და ასე ვთქვათ დასრულებას, ასევე ექსტერიერის გარეთ პერიმეტრზე მომზადდება საძირკვლები იმისთვის, რომ 2017-დან დაიწყოს სრული აღდგენა ტაძრის. დავადასტურეთ ის ფაქტი, რომ ციხის ტერიტორიაზე, სადაც ამჯერად შემორჩენილი ჩანს მხოლოდ შუა საუკუნეების კედლები, რეალურად პირველ საუკუნეში, ანუ ანდრია მოციქულის სამცხეში მობრძანების დროს უკვე არსებობდა გალავანი.
Բաշտադացույց Սարդաշորիսու դղիսադմի մինձունել կոնպերենցիաս էկսպո ջորջիան մումաս պինձլա, շեխույդրա շրոմիս ճամպտելովիսադը սոցիալուրի դացույս մինիստր մակախսնա, դավիտ Սերգեյնքոմ Սխադեսխով Ջանդած ուսամեսը սարմուտգենլու եկ պրոյեկտիր ունլիս միխերիտ ուացրասուլ ամդեր ամդեր մեկ իրաշի դայիցգեպա բավշոյպիստու սոցիալուրոտ բավշոյպիստու Հավուսոլի բավուշապիստույս է եկսիտան ուզտա սամթույմ դե սպեսիալ ուրուտ խուտմետ կոմպոնենտի անի կոյպիտի դանամատիս միցոտեպը, ես արի վիտամինեպի դա միկրոելեմենտեպիրած բավուշապիստույս Ձեպեպշի չարտուլովիս կուտխիտ, սպորտուլ ակտիվովիս չարտուլովիս կուտխիտ, արիս չյենի սամինիսոս պրիորտետի դա պիքրով ամ կուտխիտ, չյենի սամինիսոս առայր դղունի զեպաս ախործելով, սվալազեմ թավարի իսարիսրում հեգիունեպշի Ուրուլի խոնիսցի է բեպիս ծենտրիսադա, կուլտուրիսադա ձեղթտա դացվիս սամինիստրոս թանատգոմիտ դա իբեջ դա։ Մինդա դղեվանդելի դղե մի ուլոց կելա բավշ դետա միծ ազետա, չվենց կարտվե բավշեպս ռոմլեպաս դղես միղես Սաոցարի կարտուլի սաբավշո պոեզիս անտոլոգիա, Սաոցարի միտորով թուկ իրամ կարգի դացերիլա սակարտոլոշի, Սաոկ ունեմիս մանձիրձ է բավշոպիստույս, ես արի չվենի ուպտավի խալխուրի պոեզիատու, ես արիս չվենի կարտվելի կլասիկոսեմի շեմոքպետե� Հելի սաբավշու սագանձորի, ասկի սակարտոլոշի շեքնուլ է սաղոգունեմիս գանալովաշի, ամա վետրոս ծիգնի էձգունեմա շիոնգում էլի սասորմով զահատից լիստավս, դա էս արիս պրոյեկտի ռոմնիթաց զահանդի դիմելի մատրոն, չո դիցի ամանույպաս մի եղեղեր, մեծ եգնի խելշը միջ իրավսը, դարձ ունեբուլի վարում, իտխոյելի դա ապասիպս։ Սակարթոլու Սապատրիարկոս տելևիզիա էրցուլովնը բիս դարբաշիտ պիլիսիս բավշտա գայերթիան է բոլի գունդիս ռիգիտ մեորը սոլո կոնցերտի գայի մարթա։ Հոնիսի է բա բավշտա դացույս Սայրթաշորիսոտ գես միեցխունա։ Կոնցերտիս Ստույս սաբավշո սիմխերըբի շի ասրուլես, կոնցերս թպիլիսիս բավշտա սախլեպիս աղսազրդելեպի դա էսրնեն, աղսանիշնավ երոմ թպիլիսիս բավշտա գայրթիան է բուլի գունդի սակոլ մոգմեդո մոտիվիտ կասուլ ծել շեի կմնա։ Ես մենոս ակմոց է ուստում ուրեպս բավշեպս, թավազոպտ դիսնեիս անիմացի ուրի պյումեպի, սաունտրակեպի սագունդով էրսիաս, չու են էլ էրսիաս, չու են թանում ակուրը բատմոց ուրեպի արիանդ պիլիս բավշտա սախլեպի դան աղսածրդելեպի, դա
რომ იმედი გვაქვს რომ მათ ძალიან მოეწონებათ. ჩვენი გუნდი დაახლოებით 2-2 ნახევარს იწყებს შეიკრება საჯარო სკოლის მოსწავლეები არიან ის ბავშვები რომლებიც ასწავლობენ ფაქტობრივად ნაწილი სამუსიკო სკოლებში და მათთან შეიქმნა გუნდი და გვინდა რომ ეს აკადემიური სიმღერა შევაყაროთ ბავშვებს და შევქმნათ ასეთი მუნიციპალური გუნდი. ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე აღინიშნა. ამ თარიღთან დაკავშირებით ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის ფსიქოლოგიის ცენტრმა მშობლებისთვის ლექცია გამართა. მშობლის როლი ბავშვის განვითარებაში. ასე ეწოდა შეხვედრას, რომელშიც დედებთან ერთად მამებიც აქტიურად ჩაერთვნენ. ღონისძიებაზე ჩვენ ქონდა ხა წარდგენილი პროექტები უკვე მშობელთა სკოლა აქ არის მხიარული მხატვრული სახაზაობის პროექტი ასევე ჩვენ დღეს გავაკეთეთ ბავშვებისთვის საჩვენებელი არტერაპიის კურსი სადაც მოხდა ბავშვებთან დიაგნოსტიკა შიშებზე პრობლემებს და სხვადასხვა სახის დაკვეთებს რაც იყო მშობლებიდან უკვე მოცემული წინასწარი გასაუბრების საფუძველზე ასევე მოხდა ბავშვებისთვის გასართობი ღონისძიება სახის მოხატვა ცოტა ღონისძიების შემდგომ გამართა წეულება ბავშვებისთვის და მიღება. რაც შეეხება ლექციას, ლექციის ფორმატი იყო მშობლები ბავშვების მთავარი მხარდამჭერები, ასევე მამის როლზე არის აქცენტი გაკეთებული ლექციის ფორმატში. დღეს არის ბავშვთა დაცვის დღე და მადლობა დავითიანს, რომ გამოყო დრო და ბავშვებს გაუხალისა ცხოვრება კიდევ ერთი დღე აჩუქა და ჩართულები ვართ თავიდან ბოლომდე, ასე ვთქვათ, ჩვენი ოჯახი, მე როგორც მშობელთა კავშირში ვარ, ვაქტიურობ, ასევე ბავშვები არიან, ჩემი შვილები არიან ბავშვთა ჯგუფში. ლექციის პარალელურად სამების საპატრიარქო ტაძრის სეზონში აქცია ტრეინინგი მოეწყო. პატარებისთვის ფსიქოლოგიური და შემეცნებითი თამაშები შედგა. სხვადასხვანაირ თამაშებში ვიღებ მე მონაწილეობას, სხვადასხვანაირად ხატავთ, ფსიქოლოგიას ვსწავლობთ და რა ვიცი, ვერთობით. შემეცნებითი თუ გასართობი პროგრამები, გამოფენები, კონცერტები და სპექტაკლები. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში რობერტ შუმანის სახელობის ეროვნულმა სასწავლებელმა საქველმოქმედო აქცია გამართა. ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების აღსაზრდელებმა მეორესე საჯარო სკოლის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბენეფიციარებს საჩუქრები გადასცეს. მოსწავლეებმა მათთვის სპეციალური წარმოდგენა და პერფორმანსიც დადგეს. საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღის სახელით მინდა ყველა ბავშვს მიულოცოთ დღევანდელი დღე, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. დღეს ჩვენ მასპინძლობთ ჩვენ და რობერტ შუმანის ევროპული სასწავლებელი მასპინძლობს ინკლუზიური ბავშვებს და საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღი კლავად შესთავაზებს ბავშვებს და ფართო საზოგადოებას მსგავს საქველმოქმედო ღონისძიებებს. დღევანდელი დღე ჩვენ მივუძღვენთ მეორე სკოლის ინკლუზიურად დაავადებულ ადამიანებს. მოაწყვეთ გამოფენა, ჩავატარეთ ცერტებისთვის ორი თვე ემზადებოდით. საქველმოქმედო აქციის ფარგლებში გასართობი პროგრამის პარალელურად რობერტ შუმანის სახელობის სკოლის წარმომადგენლების ნამუშევრების გამოფენა გაყიდვაც გამართა. ექსპოზიციაზე მოსწავლეებმა ხელნაკეთი ნივთები და ნახატები წარმოადგინეს. ამ პროექტში მონაწილეობა მიიღეს ჩვენმა ბავშვებმა, გააკეთეს თავით ნამუშევრები, ნახატები, რომელიც გაიყიდება და მოხმარდება მეორესე საჯარო სკოლის 25 ბენეფიციალს, ინკლუზიურ ბავშვს. ეს ბავშვები მოწვეულები არიან ახლა დღეს ჩვენთან, ჩვენ ბავშვებთან ერთად ერთობიან, ცეკვავენ, ღერიან. წარმოდგენილი იქნა სპექტაკლი, რამოდენიმე ცეკვა, რამოდენიმე სიმღერა და ყოველწლიურად ჩვენ წელიწადში ორჯერ ვატარებთ საქველმოქმედო აქციებს, რათა დავეხმაროთ ამ ბავშვებს და გაუხალისოთ ცხოვრება. დიდი მადლობა მინდა უთხრა დღევანდელი დღის ორგანიზატორებს. ეს იყო ლამაზი საინტერესო შთამბეჭდავი ღონისძიება, რომელიც კიდევ ერთხელ ლამაზი დღე აჩუქა ჩვენს ბავშვებს. იმის მიუხედავად, რომ არაერთ ღონისძიებაში არიან ჩართული, დღეს საოცარი დღე ჰქონდა. 1 ივნისი 1950 წლიდან მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში აღინიშნება. ეს თარიღი ბავშვთა უფლებების დაცვას, მათ ჯანმრთელობასა და სულიერ განვითარებაზე ზრუნვას ითვალისწინებს.
Baushta datsvis saertashoriso dghestan dakavshirebit mostavli akhalgazrdobis eromnul sasakhleshi ghonisieba gaimarta. Sasakhlis mimdebare pirveli respublikis sakhalobis bakhshi baushobis mier shekmnili khalnaketi niftebi, nakhatebi da khandakebebi gamoipina. Amastanave sasakhlis akhsazrdelebis monatsileobit moetsqo konserti. Patarebtan ertad baushta datsvis dghe uprosebmats aghnishnes. Khatvis pedagogebma da etnografebma chaatares masterklassebi khalichisa da pardagis ksovis, tekis damushavebis da kargvis ტექნოლოგიების, ასევე ხალხური თოჯინებისა და მცენარეული საღებავებით დაფარვის ტრადიციული წესების გამოყენებით. ღონისძიების ფარგლებშივე მოეწყო საბავშვო მინი ტურნირი ჭადრაკში. Მინდა ყველა ბავშვს მიულოცო ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღე და გასაკვირველია სასახლე ტრადიციულად აი ამ ბაღში მართავს აი ბავშვებითის გასართობ პროგრამებს. Წელს გადავწყვეტეთ, რომ კონცერტი ნაკლები იყოს, მეტი აქტივი იყოს იმ ბავშვებისთვის, რომლებიც მოვლენ და აი ამ ღონისძიებებში მიიღებენ მონაწილეობას. ისე რომ მობძადეს ყველა ჩვენ მათ ველით და იმედი გვაქვს, რომ ძალიან კარგ დროს გაატარებენ. ყველას ულოცავ ყველა ბავშვს განსაკუთრებით ბავშვთა დაცვის დღეს. დღეს არის ძალიან პოზიტიური დღე და სასახლის ბავშვებმა გადავწყვეტეთ, რომ ბავშვებისთვის გამოგვექნეს ჩვენი ნამუშევრები. წარმოდგენილია ჩემი 6 ნამუშევარი, როგორც შესრულებული ფერწერაში, ასევე გრაფიკაში, ასევე გობელინი. მე დავდივარ ჭადრაკში და დავდივარ ორი წელი. ჩვენ ყველა მეგობარ და ყველა ბავშვებს ბავშვთა დაცვის დღეს. Ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღის აღნიშვნას სოფლის მეურნეობის სამინისტრო შეუერთდა. უწყების ხელმძღვანელმა ბერი ანდრიას სახელობის ფონდის მზრუნველობის ქვეშ მყოფ ბავშვებსა და იძულებით გადაადგილებულ პირთა შვილებს უმასპინძლა. სამინისტროს ეზოში საგანგებოდ პატარებისთვის გასართობი სივრცე მოეწყო. ოთარ დანელიამ სტუმრებს დღევანდელი დღე მიულოცა და მათთან ერთად საზეიმო ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. დღეს არიან ჩემი ბავშვები ძალიან ბედნიერები და ჩვენი ესე ვიტყვი რომ ჩვენი მეგობარი სამინისტრო, ჩვენი მეგობარი მინისტრი დღეს ისე ლამაზად გაგვიმასპინძს და ბავშვები გაახარა ისევ თავიანთი ჩვეული სიყვარული ციტბოთი და უღრმესი მადლობა მინდა მათ გადაუხადო ამისათვის. დღევანდელი დღე იყო ძალიან სახალისო. ძალიან გავარდე, ნაყინები მოგზეს და ძალიან ბევრი სათამაშოა და მინდა რომ უფრო მეტი იყოს ესეთი დღეები. ქალაქ ბათუმში ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ავტომატური სადგური დამონტაჟდა. მოწყობილობა ნახშირორჟანგის აზოტისა და გოგირდის დიოქსიდების კონცენტრაციებს უწყვეტ რეჟიმში გაზომავს. ავტომატური სადგურის საშუალებით ქალაქ ბათუმში ჰაერში მტვრის სხვადასხვა დიამეტრის მქონე ნაწილაკების ხარისხიც განისაზღვრება. ბათუმში გავხსენით უახლესი ტექნოლოგიების მქონე ჰაერის მონიტორინგის სადგური, რომელიც საშუალებას მოგცემს გარემოს ეროვნულ სააგენტოს ონლაინ რეჟიმში მოგვეწოდოს ინფორმაცია ჰაერის ხარისხის შესახებ სხვადასხვა კომპონენტების მიხედვით და ვთვლით, რომ ეს სადგური არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება ძალიან სწორი, ზუსტი და უახლესი ინფორმაცია ჰაერის მდგომარეობის შესახებ ქალაქ ბათუმში. ქუთაისში უსაფრთხოების სისტემების ორდღიანი რეგიონული სემინარი ჩატარდა. პროექტის ფარგლებში გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის სერვის ცენტრს, როგორც საუკეთესო პრაქტიკის მაგალითს 10 ქვეყნის წარმომადგენელი ესტუმრა. კომპანიის დირექტორმა გიორგი კობერიძემ უცხოელ სტუმრებს ქუთაისის სერვის ცენტრის მუშაობის სპეციფიკა და წყალმომარაგების ინფრასტრუქტურული პროექტები გააცნო. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია მოიხსენებათ ქვეყნის მასშტაბით უამრავ სამშენებლო სარეაბილიტაციო პროექტებს ახორციელებს. ჩვენი კომპანია არის აზიის განვითარების ბანკის დაფინანსების ქვეშყოფ კომპანიებს შორის პირველი, რომელმაც შექმნა ეფექტური საჩივრების განხილვის სისტემა. დღეს ჩამოყვანილი ყავს აზიის განვითარების ბანკის 10 ქვეყნის 50-მდე წარმომადგენელი, რათა გავაცნოთ ქუთაისში განხორციელებული სამუშაოები, როგორც საუკეთესო პრაქტიკის მაგალითი იმისათვის, რომ მსგავსი სისტემები მათ თავიანთ ქვეყნებშიც დანერგონ.